სადა ეცეხი არ ჩამოდის როგორ. დიახ, ისევ ლაივში ვართ. ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც 1980 წელს გახლდათ ქუთაისის ალექსანდრე წულუკიძის სახელობის სახელმწიფო პედაგოგიური ინსტიტუტი. დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ინსტიტუტის დამთავრების 40 წლის თავს და ერთმანეთის გაცნობის 45 წლის თავს. მეგობრებო, გაიცანით და გიყვარდეთ ნოდარ ქარცივაძე! რა გამიხარდა? მზიანი აჭარა! ჩამოდის ბიჭო, განევირია. ჩვენი ჩეხი ჩამოვიდა ხალხო, ჩვენი ჩეხი. ჩეხის ხო იცი რატო უძახობ რა? ჩვენი ჩეხი ჩამოვიდა. დიახ, ძვირფასო მეგობრებო, ეს იყო 1980 წელი. ჩემო ბატონო და 80 წლის 1 სექტემბერს ჩვენ ყველანი აი აქ შევიკრიბეთ, უფრო სწორად შევკრიბეთ სააქტო დარბაზში. ეხლა ჩვენი ოთარიჩი ჩვენი გაგვიყვანს. სამწუხაროდ ჩვენი დეკანი ცოცხალი არ არის, მაგრამ ჩვენ გავიხსენებთ, მოვიგონებთ ყველაფერს. გილასონიამ წარმოთქვა პირველ კურსელთა საზეიმო ფისი. ამ კაცს წარმოუთქვამს პირველ კურსელთა საზეიმო ფისი. რა თქვი, ფიცა რომ საბჭოთა კავშირის იდეებს ვემსახურები და რაღაცა თუ რა იყო? არ ვიცი, ამომარჩიენ მე და მათქვევიენ მაგი. ო, შენ ტყუილა არა მოგარჩევდე. ყველა ფული გადავიხადე, როგორც მოწყობაში, ისე მაგაში. წიგნები გამომხატე. კი, ეხლა ჩვენ დავიწყებთ ფოტოების გადაღებას. მე შევაბრუნებ კამერას, მე თქვენ გიჩვენებთ. შენ თუ გონია კითხულობს ახლა მაგეს გამოაქთა ხალხს ანახებს. ბოლოს რომ რა ხალხს ანახებსო რომ წიგნებს კითხულობ. ეხლა მე გიჩვენებთ ადგილს, სადაც ჩვენ გვაქვს გადაღებული პირველი ჯგუფური ფოტო აი ამ კიბესთან, აი ამ კიბესთან და ხო, ვინ როგორ? აი მანდ ვიღებდით სულ ფოტოებს და ეხლა ჩვენ აქ გადავიღებთ ფოტოს. გემშვიდობებით, დღეს უამრავჯერ შეგაწუხებთ ჩემო მაყურებლებო. გაშინ ხო იყოს ჩემი ჩანთ.